Avrupa Maksimumi. Մոգես արմեպի, թե սարես կատեցեմը թաղբա մաքսիմումի, մեկի միսի ծանպանի բուբա գիյորգած է կախովարդ, թղանդել չունս կատեցեմը շիսև սպորձևի սաղբրուպտը, կանկացրում սպորձմենը, սպսաբրծոլած էսեպիս կարաշետ, թղանդել չունի Ուդրոտ կեն սամուլուկ է գրուզտեց արմոտ է բոբզովի շավորովտետ, հոգործ աղունիշնեմը իրվորը կշի տկենի կլուբի կաղացնուտ, չու են սպսմեն լսադամախ ուրբզտա, տկենի կլուբի շասախեպրում գոսավորովրոտ միշա, իրվորը կշի ռոդիս Մեծամետի լեգիոնի դարստա որի ատաս թոտխմեց էլս դամարսեպլեմի վեղավիտ Վարդ պրոստորատ մեր միշամեսխի չույնի վիցե պրեզիդենտի Ալեկսանդրի ճապարիզի դա չույնի կլուբիս մծուրթնելի, չի դավուբիս մծուրթնելի դավիտ Եոբիզի Այս իդի ամոգույի դայիքի դարով չույն վարջի շովդիտ, ախալգազդա բիջեպի ավից սպորձմենելի, դա գույնդո դարով ուպրով պարտո մաշտաբյանի սուլիլովակոնով դա չույն սպորձ, չույն վարջիս ձալիան դա ինտերես է բուլ Դա մինդոդարու ախալցիխեշի մես ավլեպին այս սպորտի գամիցնող խալխիշտից ուրա արիս շերեուլի ուրտապզոլեպի, դա չամովակալի բետ որիատաս թոտխմեց էլս, դա ամդուրոս չույն չավատարեց չէ ջիբրի, ռիստույսացու շեջիպս է դա ծխրիդան էքուսմա սպորձմենմա գայի մարջու այի մաշին, ամիրանիցիկով այի մաշին, պիրուելի շեջիպրի է խոշենի, դա նել այց լեբի մովանդո մետրով շրոմ միտտա, ամ ոյլապրիտ ծոտաց ինձ ամոսուլի գավուլի գավուլի Հոգործ խոյլա սպոտ չիղտեղա թավիտան բերի, ախալիրու ախոյլա սա ինտերևցերպտա, նել ուպրով գայի պիլտրա խալխի գամոշտա վիսունդոտա ռիալուրատ շեջիբրի մոնդոմեպա, ویش کنده ایس بزرگی سوناری هنوز بارو گامی تر بود. آخر امده سپورتسمنی. اخلاق از داد سپورتسمنی هم دیاری است. اکی دان رو از سپورتسمنی داخلوی بید. تخرا سپورتسمنی یه سیستماتی ورد خویلا شدیم شیمونات سیلو باس. راست کی ساکار تو لشت آد دیبا. توی لب خویلا سایه تشویش تو تونیشیم. مونات سیلو باس اساق ابری تا ویسی اساق ابری بید. از اونی کاتگوری بیس میخدویت دا. Արյան կիտեր ամոդենի մեզ սպորձմերի, ռոմ լեպի ծուկ է սազվարգար էտ դադիան, սակարտոյլ ոչուկ է աղարիղ է բեն մոնացիլի ուղաս, ադգան մատի դոնե ուկ է մաղլատ գաստա, սազվարգար էտ դավ դիվարտա, սատաց արի սաշուալեպա, սիլով տխոլգանց ավույ էտ դավ ես պարիզոց։ Արա ասակի դան եղեպտ խոլ մեծ երի թատաց, պարձումնեպ, սես ռայի մեկան սազվոլի ասակի գավուտրով ասակի դան դողտեցությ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 ու ուպրոսեպս ու ուրեմ են, էչյույույի անիք, տատանսունը մի էչյոս, կարեմոսունը մի էչյոս զոգադադ էրդից էլի մայինց դաց, էլի ձատնախի ուարի բավշը չիր դեմա իմ իստույսրով, դարբաշիրոմ այխել է, էկուսից Սարենք արգ է, ամիրան շեն ռոմ գիտխա, շեր ոտիս դա ինտերեստի, ամ սպորտիս ամսախե ոպիտ դա, հատում դա ինտերեստի։ Հավի, ջեր բավշով ինդանու է սուլույի գավիտակ ավեպուլի սպորտիս, արդուսոր գովիլ այսերով, մի պարդարա խան կիկբոքսի, խան Արիատաս տոտքվենց իտան շեզ դեպայիտ կոսրով սերիոզ լատ մոգ իտեխելի դա ագերվակ ձելև չեմ սամումավուլ ու գեկմեպս դա կարի երս։ Սասակ մոց արմոտ է բուլ է դա ծակրպտել։
გასახარებელი წინ არის რა მომავალში. ძალიან კარგი. ზოგადად ძალიან საინტერესო, ალბათ ვინც ვისაც დაინტერესებს შემდგომში სპორტი, სამ სპორტის ირთულებს რო გვესაუბროთ, რამდენად რთულია, იმიტომ რომ როგორც ცნობილია, ეს მარტო არაერთ სპორტის სახეობას აერთიანებს, ხო? ეს ბრძოლა წესების გარეშე. ძირითადად რომელ სახეობებს აერთიანებს და რა სირთულის არის აი ამ სირთულეზე რომ გვესაუბროთ? ეს სპორტი აერთიანებს ძალიან ბევრ საბრძოლო ხელოვნებას, მან ძირითადად არის მაინც ჭიდაობა, ძიუდო, თავისუფალი ჭიდაობა, კლასიკური ჭიდაობა, სამბო, კრივი, კარატე, კინგბოქსი, ტაილანდური კინგბოქსი და რთულია ნამდვილად, იმიტომ რომ ამ სპორტში ფაქტიურად ყველა მხრივ გიწევს შრომა. არა მარტო ეხლა კრივში რო ავიღოთ, ეხლა მაგალითად კრივში სულ ხელები უნდა ამუშაო და ხელზეა ძირითადად აქცენტი. ჭიდაობაში პირიქით, იჭიდავე და მე არ ვიძახი რომ შრომა უნდა, ჭიდაობასაც ძალიან დიდი შრომა უნდა და კრივსაც ძალიან რთულია ორივე სპორტი, მაგრამ ამ სპორტში აი როგორც ჭიდაობა გჭირდება, ასევე გჭირდება კრივი, ასევე გჭირდება სამბო, ასევე გჭირდება მტკივნეული ილეთები, ასევე გჭირდება ფიზიკა და ასევე გჭირდება ტვინი, გონების გარეშე. სპორტში საერთოდ ვერაფერს ვერ დაგეგმებ. ნებისმიერ სპორტში ეგრეა და ამ სპორტში მით უმეტეს, იმიტომ რომ თუ ოდნავ მაინც მოიკოჭლებ ჭიდაობაში და თუ ოდნავ მაინც მოიკოჭლებ კრივში და ვერ იქნებ ხო ხელს ისე როგორც საჭიროა. Ну შემოგხედავენ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და მე ყველა უყურებს. დღესდღეობით ეხლა სოციალურ ქსელი არსებობს, ინტერნეტ სივრცე არსებობს, ჩაწერენ სახელთა გვარს და უყურებენ შენ ბრძოლებს და უკვე სუს წერტილს ეძებენ. ამიტომ ძალიან დიდი შრომაა საჭირო და ხო, უკვე სახელს რამდენად ამართლებს ბრძოლა წესების გარეშე მართლა არანაირ წესებს არიცავს ეს სპორტის ეს სახელი. რა თქმა უნდა, ძალიან უამრავი წესია, ძალიან ბევრი წესია და დაცულია ადამიანის ჯანმრთელობა და ბრძოლის დროს საერთოდ საჯების დონეც უკვე იმ დონეზეა უკვე აყვანილი, რომ ბრძოლის დროს უკვე ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს სპორტსმენის ჯანმრთელობას. თუ დაინახეს, რომ რაღაცა ისე არ ხდება, ჩერდება ეგრევე ბრძოლა. ძალიან დიდი ყურადღება ექცევა. დიახ. თქვენს კლუბში ვარჯიშს რაც შეეხება, ეს კლუბში ამ კლუბში მოხვედრა ვარჯიში, შემდეგ უკვე ასეთ წარმატებების მიღწევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უბრალოდ ფასიანია, თანხასიანია, იმიტომ რომ მისაწვდომია ეს ყველაფერი. ჩვენთან გადასახადია, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად ეს იჯარითა ვაქვს სპორტ დარბაზის, ჩვენ თავს ჩვენ დარბაზი ესეც რო. მეხუთეს საშუალო სკოლის დარბაზი არის, მეხუთეს საშუალო სკოლაში არის ეს დარბაზი. გვერდზე უფრო სწორად, მაგრამ მეხუთე საშუალო სკოლისა ეს დარბაზი, მოედნის გვერდზეა. 30 ლარი ის ჩვენთან ვარჯიში და ეს ახაც არ აქვს მნიშვნელობა, ნუ ყველა 5 წლიდან, კი, 5 წლიდან ზევით და არის მონდომებული თაობა, პატარები არიან, მონდომებული ბავშვები არიან ძალიან, რომლებსაც უკვე შედეგებიც აქვს და რა ვიცი, კარგი თაობა მოდის ჩვენ მხარეს, ხათაშურის რაღაც განსხვავებულია. აი ყველა შერჯიბზე აღნიშნავენ ხოლმე, რომ აი ახალციხელი სპორტსმენები აი ძოი შიშის ზარცცენენ. აი ყველა ხათაშურის ეშინია და ეს ჩემი მოგონილი არ არის ერთ-ერთი შერჯიბზე აგერ თვითონ თავიანთი ყურით მოისმინეს, რომ იქ ტურნირის ორგანიზატორები იძახდნენ, რომ აი ახალციხელი სპორტსმენები არიან ჩამოსულები, როგორ არიცითო ცნობილები იმიტომ ვართ, რომ საქართველოში ეს სპორტი არ არის ძალიან განვითარებული. რამოდენიმე რაიონში, სადაც ეს სპორტის სახეობა არსებობს, ეს არის ახალციხე, გორში იყო და თბილისში გადავიდა, გორშიც აღარ არის, გორი ფაიტი თბილისში ვარჯიშობს უკვე გიორგი კაბულაშვილის ხელმძღვანელობით და დედოფლის წყაროს გუნდი ალბათ და ვсё, ეგ არის. ბათუმს არ აყავს გუნდი, ქუთაისს არ აყავს, ზუგდიდს არ აყავს. ძალიან. რა შეხება პირობებს თქვენი კლუბის გარემო პირობები რამდენად არის იმის პირობები, რომ კომფორტულად კარგად ივარჯიშონ? ჩვენ კლუბში არის ყველანაირი პირობა იმისი, რომ ახლა რაღაც ელემენტარული რაღაცები არის, რაც გასაკეთებელი და მოსაწესრიგებელი, მაგრამ ის ელემენტარული პირობა, რაც არისო ჩვენს გუნდში 2016 წელს ბატონი გიაკოპაძის ხელმძღვანელობით, მერობის დროს ბატონი გიასი მოხდა ჩვენი დახმარება, ბატონმა გიამ შეიძინა ინვენტარი, რომელიც გადმოგვცეს ტატამები, გრუშები, ჩუჩელები, ლაპები სპორტსმენებისთვის, ინვენტარი ყველანაირი და ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია, რისთვისაც დიდ მადლობას მოახსენებ კიდევ ერთხელ ბატონ გიაკოპაძის, ახალციხის მერიას, ყველა იმ თანამშრომლებს, რომელმაც რაც შეეხება თვითონ სპორტსმენებს, მარტო ახალციხიდან ყავთ თუ სხვადასხვა რეგიონის? ძირითადად ახალციხელებიც არიან და აი გარშემო სოფლები, რაიონები, ძირითადად უფრო მაინც ცოტა სოფლიდან უნდა ხალხს
e-sporti. ეგეთ თვითონ ამირანიც ბორჯომის რაიონის სოფელი გვარიდან არის, ყავს სოსო ტაბეშაძე ანიდან, აწყურლები ყავს, კარგი ბიჭები, ახალციხელებიც არიან, ძალიან კარგი ბიჭები, ძალიან მაგარი ბავშვები არიან, სომხებიც არიან, მონდომებულები ძალიან მაგარი ბიჭები არიან, ჰამლეტ მარკოსიანი, მერუშ პალიანი და არიან და ძალიან ძალიან კარგი ბიჭი, გეოგრიფი. ძალიან კარგი. თქვენს წარმატებებზერობის საუბრობთ უკვე მამირან შენს, ასე ვთქვათ, გამოცდილებაზე რო გითხრა საერთაშორისო ჩემპიონატებზე მონაწილეობის და როგორც ვიცი, გეგმებიც გაქვს ახლა მომავალში, შენ რუსეთში აპირებ ჩემპიონატში მონაწილეობას. კი, რუსეთში ვაპირებ ხარ. ამთვის 22-ში მე აქვს რუსეთში შეჯიბრი, ძალიან სერიოზულ ორგანიზაციაში ვშხობ. რავი, ძალიან საპასუხისმგებლოც არის და ბედნიერი ვარ იმითაც, რომ მომეცა მე ამ ეტაპზე იმის საშუალება, რომ ამ ორგანიზაციაში ვჩხუბობდა. გამოცდილებას რაც შეეხება, ჯერ მე ისეთ ეტაპზე ვარ, რომ აი ეხლა ვიღებ გამოცდილებას, ეხლა გავდივარ ამ სპორტში, ამ შეჯიბრებზე ეხლა გადის. ეს პირველია ესეთი დიდი შეჯიბრი, M1-ის ორგანიზაცია არის ერთ-ერთი უძლიერესი ორგანიზაცია. აი რამოდენიმე საფეხური ღარჩება, რომ M1-ის ორგანიზაციიდან გადახვიდე UFC-ის ორგანიზაციაში და იმის ორგანიზაცია არის უკვე ჩათვლით ოლიმპიადა. რა აი ფეხბურთის გუნდმა საქართველოს თბილისის დინამო ჩემპიონთა ლიგა მოიგოს და ან ჩემპიონთა ლიგაზე ითამაშოს, აი მსგავსი რაღაცა არის. არის UFC და მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, როგორც თქვენ ამბობთ, ახალბედა და ეხლა იღებს ჯერ გამოცდილებას, რამდენიმე თვის წინ შენ უკვე ასე ვთქვათ, შენი ასპარეზობით მოხვდი საუკეთესო მსოფლიოს საუკეთესო სპორტსმენებს შორის. ეს სად იყო ამის შესახებაც, რომ გითხრა რამდენიმე სიტყვით, სად იასპარეზე და რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის და შენი კარიერისთვის ეს პარეზი? 2017 წლის 6 იანვარს იასპარეზე ჩინეთში, ეგ იყო ჩემი პირველი გასვლა საზღვარგარეთ. სხვა ქვეყნის მოწინააღმდეგეებს შევხედრივარ საქართველოში, მაგრამ საზღვარგარეთ როგორც ასეთი არ მქონდა ნაჩქუბარი. პირველი შეჯიბრი იყო პროფესიონალური და ძალიან ისე კარგად გამოვიდი ამ შეჯიბრზე, კარგი მომზადებულიც ვიყავი და შევძელი, რომ გავიმარჯვე და ჩემს კარიერაში გადავდგი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაბიჯი. რა იყო შენი მოწინააღმდეგე და რამდენად რთული იყო მასთან დაპირისპირება, როგორც აღნიშნე მსოფლიოს საუკეთესო, ასე ვთქვათ, კი, ერთ-ერთი სპორტსმენებთან ერთად მოგიწიეთ ეს პარეზი და ჩინელი მოწინააღმდეგე იყო, სახელი არ მახსოვს ახლა ნამდვილად. ხო, ნუ ჩინელი პარეზი ბრძოლა შული იანგი, თო ძალიან ისეთი სახელი აქვს, ხო ვერ დავიმახსოვრე, არა უშოს მობათით და ბრძოლა დიდი ხანი ანგაგრძელებულა, ძალიან ადვილად მოვიგე, ასე რომ ვთქვათ, 55 წამი იყო მე მგონი და რავი, ადვილად მოხდა ეს ყველაფერი. შენ მოგზადებიდან გამომდინარე არის აქტიურობები. თან ის არის აღსანიშნავი, რომ შეჯიბრზე ამირანს ჰქონდა ხელი მოტეხილი. მარჯვენა ხელი ჰქონდა, მარცხენა ხელი ჰქონდა მოტეხილი და ფაქტიურად 10 დღით ადრე მოტყდა ხელი. უფრო ნაკლები დეჟი. უფრო ნაკლები და გიფსი რო დაადეს ექიმებმა და არა და არავის თა შემთხვევაში არ შეჯიბრი, რის შეჯიბრი და 2 დღით ადრე აუხსენით გიფსი. ისე რომ არავინ არ იცოდა, თან ბილეთები რამე ყველაფერი ნაკიდი იყო და ვიზა ყველაფერი გაკეთებული. ვიზა ყველაფერი და არ გამოდიოდა. ზოგადად როგორ ხდება ხოლმე ასეთ ჩემპიონატებზე, თქვენი სახსრებით, თქვენი ხარჯებით მიდიხართ თუ დაფინანსება? ძირითადად საზღვარგარეთ რას შეჯიბრების ტარდება, რომელ ორგანიზაციებშიც ჩვენ გვიწევს ასპარეზობა, ესენი არის უძლიერესი ორგანიზაცია. ხა ჩინეთში სადაც იჩუბა ამირანმა, ეს იყო VLF-ის ორგანიზაცია, ერთ-ერთი უძლიერესი ჩინეთში. მერე ყირგიზეთში VF-ის ორგანიზაციაში, ეხლა M1-ში უწევთ და ამ ორგანიზაციებში საერთოდ ყველგან თვითონ ორგანიზაცია ეხდის ხარჯს სპორტსმენისაც, მწვრთნელისაც და ჰონორალია კიდე სპორტსმენის სადმი გამარჯვებულს სხვა თანხა ეძლევა, დამარცხებულს სხვა თანხა ეძლევა, თუ კარგად გამოიმარჯვე სხვა თანხა ეძლევა, კიდე საუკეთესო ჩხუბად თუ დასახელდა შენი ბრძოლა ტურნირის მთლიანობაში, კიდე თანხას გიმატებენ და ძალიან საინტერესოა, ასე რომ ვთქვათ. ისა რუსეთის ჩემპიონატს რო დაუბრუნდეთ, რომელიცაც ამზადები, როგორი ამზადები რომ მოგვიყვე და რას ფიქრობ, როგორი იმედებით მიდიხარ? რავი, ძალიან ჩემ თავში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვემზადები ამ შეჯიბრისთვის ყველა მხრივ, აი ფიზიკურად, ტექნიკურად, ყველანაირად ძალიან კარგად ვარ მომზადებული, კარგად ვზრუნავ თავს, ფორმაში ვარ და რავი, საკუთარ თავზე დიდ იმედებს ვამყარებ, რომ ამ შეჯიბრზე კარგად უნდა გამოვიდე, კარგად უნდა ვიასპარეზო და პირველ რიგში გავიმარჯვებ, რა რა თქმა უნდა. ხოლო ჩვენ იღებ საქართველოდან მონაწილეობას თუ? ეხა ამ შეჯიბრზე მარტო მე მივდივარ ქართველი.
ძალიან სწორია ტრავმა არ ტრავმა არ აწუხებს არანაირი ტრავმა. პირველი შეჯიბრი რა ხდება? ეს განაცხადები და ტრავმები თქვენს ამ სპორტის სამსახეობაში ალბათ ხშირია ხოლმე. ნუ ძირითადად ტრავმებს ვარჯიშების დროს იღებ და აი მე უკვე შეჯიბრი რო გიწევს მორჩენას ვერ ასწრებ და აი ეგ არის რა. გარდა ამირან გოგოლაძისა კიდევ რამდენი სპორტსმენი ყავთ? ან ძირითადად ის რომელსაც ესეთ მასშტაბურ ჩემპიონატებში ძირითადად სპორტსმენი არის, რომლებსაც ეხლა 23 რიცხვში იოსებ ტაბეშაძეს მოუწევს ბათუმში კამარზე ჩხუბი, საერთაშორისო ტურნირის კამარი იქნება იქ გათამაშება, სადაც 70 კილოგრამწონით კატეგორიაში იოსებ ტაბეშაძე მიიღებს მონაწილეობას და კიდევ არიან სპორტსმენები, რომლებიც მიიღებენ ამ შეჯიბრში მონაწილეობას. უბრალოდ საერთაშორისო ტურნირი არა, ეს ამ სოფლიო თამაშები. სოფლიო თამაშები ტარდება ყველა სპორტის სახეობაში, მათ შორის ამ სპორტშიც და მიიღებთ აუცილებლად მონაწილეობას. და ძალიან საინტერესოა თუ გაიხსენებთ თქვენი ასე ვთქვათ ამ საქმიანობის მანძილზე ამ წლების განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი წარმატება და ყველაზე დიდი ჯილდო, რაც ასე ვთქვათ თქვენი კლუბის ასე სავიზიტო ბარათი გახდა. ჩვენმა კლუბმა ბევრი საერთაშორისო ტურნირი მოიგო, მსოფლიო თამაშები მოიგეთ გასულ წელს ზუსტად 4 სპორტსმენიდან 4-ვე სპორტსმენი პირველი ადგილი დაიკავა ბათუმში. ეხლა რაზეც ვსაუბრობდი, აი მაგ შეჯიბრზე. საერთაშორისო ტურნირებზე არა, აი ყოველთვის ძალიან კარგად გამოდიოდით, გუნდური პირველობაც აგვიღია, მაგრამ როგორც ასეთი აი პროფესიონალ დონეზე, აი ამერანმა რო ჩინეთში მოიგო, ეგ იყო უკვე ჩვენი პირველი წარმატება საერთაშორისო ასპარეზზე და სოფლიო ასპარეზზე. და როცა საუკეთესო სპორტსმენად ასახელებენ შენ სპორტსმენს, შენი გუნდის წარმომადგენელს, ძალიან დიდი სიხარულე და ხომ ესა ყველაზე დიდი ჯილდო, ხა ვერ შევადარებ ვერცეც. და ეხლაც იმედია რომ გამოიმარჯვებს და იმედი კი არა, უნდა გამოიმარჯოს, ყველაფერს გააკეთებს ამის. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვოთ. ჩვენი საერთო დრო იწურება, ამიტომ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. გარდა რუსეთის ჩემპიონატისა, კიდევ თქვენი სამომავლო გეგმების, თქვენი კლუბის სამომავლო გეგმების შესახებ რომ გვიამბობთ, ძალიან მოგვიყვება. რუსეთის ჩემპიონატის გარდა, ნუ ეხლა ველოდებით ამირანმა, სადაც იჩუბა პირველად ველებში, ჩინეთში, იქიდან ეხლა მეორე ეტაპზე უწევს უკვე გადასვლა. და მეორე ეტაპზე უკვე რამდენი ხანია ველოდებით და ალბათ ახლო მომავალში მოგვიწევს შემოთავაზება, მოხდება და წავალთ აუცილებლად ჩინეთში კიდევ ერთხელ. ეხლა MRC-ში თუ მოიგო კონტრაქტს გაუფორმებენ, MRC-ს პირველი ჩხუბის მერე უკვე სამჩხუბიან კონტრაქტს გაუფორმებენ და ნახოთ, გველოდება წინ საინტერესო ბრძოლები და წარმატებები. ძალიან კარგი, მადლობა, წარმატებებს. დიდი მადლობა თქვენ. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით ბრძოლა წესების გარეშე სპორტის ამსახეობაზე და ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ უნივერსალური ორთაბრძოლის კლუბ მეცამეტე ლეგიონის პრეზიდენტი, დამფუძნებელი და ამავე დროს მწვრთნელი მიშა მესხი და ამავე კლუბის წევრი ამირან გოგოლაძე. მადლობა გადაცემაში. დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ კი ერთმანეთს მომავალ კვირაში შევხვდებით ახალი თემითა და ახალი სტუმრებით. ნახვამდის.